ამას მოჭილი რო გაქვს, სადამ საწყობში შეზიდავ, სენაკში მიიტანო, ჯობია იქ მედაცლი. ყველა ორ წელიწადში დაახლოებით ხუთჯერ აორმაგებს მოსავლიანობას. ამ ადგილს, შიშველ ადგილს ხო ვერ მიიტან ქარხანა შეცვლილია. გადაჭრა უნდა აგეთ. რა მოხდა მაშინ? მანქანა გადავარდა ცფალი მოჭრეს და. ხო. ბაბუაჩემის დარგული იყო და არ ვაჭრიებდი. ვა! პატარა ვიყავ. პატარა გასაოცრება კი. ხდება. ყველაფერმა თქვენ ტერიტორიაზე მოიყარა თავი, ხო? მოიყარა თავი. დღესდღეობით ყველაზე მეტი მომგებიანია. შედარებით ნაკლები შრომა უნდა და ესე იგი დიდი მედაფნეები იქნებით უკვე. ერთი გლეხი კაცისთვის სამყოფისაცვალებელია. მაგარია. ბაგი აქვს დაფთის პლანტაციას, კაი ფეხი სამოგრა იცის მუჯგზე. ერთი თქვენი ანგარიშეთ ეგ 30-40 ტონა გაამრავლეთ ორ ლარზე და როგორი ბიზნესია? ბევრი ხანია გამრავლებული მაქვს. ვამრავლებ მაგას ხან არ და 70-ზე აღარ. თან ორ ლარზე ადვილი გადასააგარიშებელია. და აი მაყურებლის ამპლუიდან უკვე რესპონდენტის ამპლუაში გაგიცანით დღეს. თქვენ მცენარეებთან გაქვთ ძალიან ახლო კავშირი. ოდითგანვე, დიდი ხანია ვიცი. ეს პირველი მცენარესთან დაახლოების ამბავი მაინტერესებს ისტორია, როგორ დაიწყო თქვენ შემთხვევაში და მერე დაფნასთან როგორ მიხვედით, იმიტომ რომ დაფნა ჯერ დეკორატიულებით დავიწყეთ, ნერგები გამოგყავდა. სხვადასხვა ეტყობა ამ ეზოს. პატარა ვიყავი, ბალისხეების გულის მქონდა. მართლა ბალი იყო პირველი სიყვარული თქვენი? რა მოხდა მაშინ? მანქანა გადავარდა ცფალი მოჭრეს და. ხო. ბაბუაჩემის დარგული იყო და არ ვაჭრიებდი. ვა! პატარა ვიყავი. პატარა იყო და კიდევ აქ იდგა ხის გვერდზე მეორე ბალი და აქედან გადავარდა დიდი მანქანა. ხო და ისე იყო გადაფრთხებული, უნდა მოეჭრენ, მაგრამ არ მოვაჭრიე. ხო და დეკორატიულები გამოგვყავდა. დარჩენილია რამოდენიმე ნაკერცხლებიც, მაგრამ ადგილობრივ ბაზარზე მან და მაინც მაგი დაახლოებით 10 წლის უკან ვაკეთებდი და რეალიზაცია ჭირდა, ხო. ბოლოს ახლა ძირითადად ალეანდრებს ვაკეთებთ. ერთი წლის უკვე ნერგი როა ყვავილდება. დაყვავილებული ნერგი უკვე თითქმის 70 სანტიმეტრამდეა და 15 ლარში იყიდება. ანუ ნერგებს ყიდით აქ ადგილზე. კი, ნერგებს ყიდით. გვინდოდა დაფნის ანერგის გაკეთებაც, მაგრამ ისეთი მექანიკური შემადგენლობისაა ჩვენთან ნიადაგი, მოთხრა ჭირს მერე. ძალიან რთულია ფესვები აწყდება. და ქოთნებშიც ვსინჯეთ, მაგრამ იმდენად შრომატევადია და იმდენი დამატებითი მუშახელი ჭირდება და ისე ძვირი ჯდება, აზრი არა აქვს. ხო, ვერ გაწვდები ეს მცირე წარმოებით თან. ვერ გაწვდები. ეხლა საოჯახო მეურნეობა გაქვთ, აი ესე გამოდის, ხო? კი. წროხები გვყავს. რამდენი სული? ხუთი გვყავს. ამ ხუთიდან ორი შვიცია და ხელოვნურად მასშტაბით, რა ქვია? განაყოფიერებას აკეთებთ. ხელოვნურ განაყოფიერებას რო კაი ჯიშები მივიღოთ. აჰა. ღორები გვყავს ცოტა 20 სულამდე. ღორები გარეული ღორები გვყავთ? კი, მოშინაურებული. შინაური სულით. მოშინაურებული სულით, კი. უკვე წელს შემოდგომაზე მივიღებთ პირველ პარტია იმას ნამაცს. აჰა. რაც ახლა ადგილზე ბაზარზე იყიდება, მაშინ ის გექნება ძალიან უგებურია. კი. გარეულებს თან უპირატესობა რა აქვს? თუ კი შობადობის პერიოდში ვერ, მაშინ არის გათიშულ მდგომარეობაში. რამე მტაცებელმა არ წაართვა გოჭი. მერე საერთოდ რომ არ აჭამო, მისითაც უკვე ბევრი არ მოყავს, 5-8 და იმ 5 და 8-ს თვითონაც კვებავს ტყის პირობებში. არ ჭირდება დამატებითი ჩარევა და ერთი წლის საშუალოდ 60-70 კილომდე ადის მერე რა ქვია და მერე უკვე ერთ წელიწადში და უფრო დიდი როცა იზრდება უკვე ქონიანია და მაშინ უფრო გემრიელიცაა და ფასიც მეტი აქვს. თქვენ ახლა სარეალიზაციოდ ზრდით თუ უბრალოდ საოჯახო მეურნეობის ნაწილია თუ ექსპერიმენტი? არა, ჩვენ რაღაც გითხარით კოტეჯების ჩადგმა გვინდა სავარაუდოდ მომავალი წლისთვის უნდა იყოს და მერე სტუმრებს რომ ვიღებთ ჩვენ გვექნება მწვადი, ყველი, კვერცხი, ქათამი. კი ბატონო, ეს ადგილი ჯერ ისეთი მდებარეობა აქვს გეოგრაფიულად. ჩოხატაურის ცენტრიდან აქ ამოსვლა რაღაცა 4-5 წუთი ჭირდება მგონი, ხო? ავტომობილით და თან ამოდიხარ ისეთ ადგილას, გონია რომ მოწყვეტილი ხარ ამ სამყაროს მთლიანად, აქით ხედები ხა დრონის გამოჩნდება, დარწმუნებული ვარ ჩვენ კადრებში. წყალის გვაქვს უგემრიელესი, დაახლოებით 4 კილომეტრიდან უზარმაზარ ლოდში გამოდის ქვაში. ვა. უგემრიელესი წყალი გაქვს, მე რაც საოცრება ხდება ამ მხარეში, ყველაფერმა თქვენ ტერიტორიაზე მოიყარა თავი, ხო? მოიყარა თავი. ვა, და ძალიან მაგარია გაუმართლა მერე ამ ადგილსაც თქვენნაირი მზრუნველი ადამიანი რო ყავს. მე ამ ადგილს ვეძახი ღვთისწყალობას. კი, საუკეთესო ორი სიტყვა რაც შეიძლება უწოდო აქაურობას. კი, მართლა ასეა. ხო, აქედან დავიწყეთ, ეს სიამოვნება ვიზუალური თქვენც უნდა მიგეღოთ და ძალიან მალე აქ უკვე კოტეჯები იქნება, შესაძლებლობა გექნებათ მოხვიდეთ, დაისვენოთ. ხო და მერე აუცილებლად თქვენი თვალითაც უნდა ნახოთ აქ რა ხდება. კამერები ვერ აღწერს აქაურობის სილამაზეს და სიმშვიდეს, რაც აქ იგრძნობა. ახლა გადავინაცვლოთ მეურნეობაში. მთელ ეზოში სადაც კი თავისუფალი ადგილი იყო, ყველგან დაფნა დაღმული. რატომ დაფნა? დღესდღეობით ყველაზე მეტი მომგებიანია. შედარებით ნაკლები შრომა უნდა და მუშახელის დაქირავებაც იმდენი არ ჭირდება. მარტოც გაწვდები ხო. ერთი ოჯახი ჩვეულებრივად მოულის 1 ჰექტარს ფართობს, ისე რომ სხვა გარე საქმეებზეც არ შეეშლება ხელი. პარალელურად შეგიძლიათ სხვა ამბები შეითავსოთ. ძირითადი არის იგი რა ქვია, რიგთა შორის რომ ბალახი არ იყოს. იგიც ის ძალიან მოწმენდილიც არ უნდა იყოს ნიადაგი, რომ ცოტა სინესთე შეუნარჩუნოს. ახლა წელს 4 წლამდე ბაღს ჭირდება, იგი რა ქვია, ყველა წელს მიწის დამუშავება და წელს შეკვეთილი მქონდა, უნდა სიდერატი მცენარეები უნდა დაგვეთესა და ვერ მოგვაწოდეს და დარჩა და იგი რა ქვია, დაუმუშავებელი. ცოტა მძიმე მექანიკური შემადგენლობის ნიადაგია და ფესვის გაზდაში ის აკეთებს ხრელებს და ხოლპება მერე და ტოვებს იმას მის ნამყოფ ადგილებს იამებს და ადვილად იმაშვება რა ქვია ფესვიანდება. ამ ადგილს როგორ ქვია კონკრეტულად? გოგოლესოვანია ეს. გოგოლესოვანი. ორი სახისაა, ფართოფოთლიანია და წვრილფოთლიანია. თქვენ რომელი სახეობაა? ჩვენ იშვიათია რომ შეხვდეს ფართოფოთლიანი. ძალიან იშვიათია. არა და სამრეწველო და მოგების თვალსაზრისით ფართოფოთლიანი ბევრად ჯობია, უფრო მძიმეა. მეტი ნედლი მასაა ზეთ. ყოველდღიურად ტონა ნახევარი ახლა რო დაიწყება აგვისტოს ბოლოდან მაისის ბოლომდე თითქმის არ ვჩერდებით. მთელი გურიის მასშტაბით და კლიუსამას მარტვილის იქით დედულეთია და რამოდენიმე ოჯახი რა ქვია ეზო გვაქვს, რომელშიც ტონობით მოდის. და რა შესანიშნავი სუნი დგას სოფლის. ო, კეთილი იყოს ჩვენი ფეხი. წელს დააზიანა ძალიან თოვლმა. წელს თოვლმა, რა ვიცი რა, ბევრი მოვჭერით უკვე ამაში ამოჭრილიაშით. დიდები რაც იყო დატეხა. ვა. ფოთლებზე ეს როგორც ვიცით, კაი ყინვაგამძლე მცენარეა. კაი ყინვაგამძლეა, მაგრამ დატეხილი იყო. მაგრამ თოვლი იმხელა იყო. 2 მეტროზე მეტი იყო თოვლი და ფიზიკურად ვერ გაუძლო. ესენი მაღლები იყო და დატეხა თუ? ზოგ ბუჩქებში რაც მაღლები იყო, ამოჭრილი გვაქვს. ზოგი ბუჩქი მთლიანად მოჭრილი გვაქვს, რაც მაღლები იყო. ვა. აქ რამდენი ძირი გაქვთ ახლა? აქ არის დაახლოებით 1400 ძირამდე. ეზოში არის 3000 ძირამდე. ზემოთ გვაქვს კიდევ ფართობი, იქაც 2000 ძირია და ახლა ვამზადეთ დიდ ფართობს. დაახლოებით ჰექტარი და 2000-ია. უნდა გახვდეთ დანერგემომავლის ბენეფიციარები. წელს უნდა მოესწროს, სავარაუდოდ. მიიღეთ უკვე გრანტი? არა, მაგი არაა პრობლემა რა. თუ კი მონდომებული ხარ, მაგაში ძალიან გიწყობს დღეს მთავრობა ხელს. თუ კი ნამდვილად აკეთებს საქმეს და ახლა ვართ გასუფთავების პროცესში. მოკლედ შემოდგომის თან შეუდგებით მაგ საქმეს. და იქ რამდენი ძირი გექნებათ? მაგ დაახლოებით ჰექტარი და 2000-ია, ცეცხა 13,000 რაღაცა ძირი მიდის თუ არ ვხდები ჰექტარს. ვა, ესე იგი დიდი მედაფნეები იქნებით უკვე. ერთი გლეხი კაცისთვის სამყოფისაცვალებელია. მაგარია ძალიან. გამოსავლიანობა როგორი აქვს ამათ? მე ამასაც ადგილზე არ ვარჩევ. ხმელი ფოთლოთ რო ჩავაბარო, რო გავაშრო. არა აქვს ამას ჩემთვის მნიშვნელობა. საერთოდ არ იძლევა ფასში სხვაობას. გინდ დამირჩევია და ხმელა ჩამიბარებია, გინდ ნედლა ჩამიბარებია. ჩემთვის ერთი და იგივეა. გამოდის 20-დან 24%-ამდე. ხო და მსოფლის პირობებში გამშრალს თან ფასი ნაკლები აქვს. ქარხანაში როცა შრება, თითქმის ისეთივე მწვანე გამოდის, მიხდი? და აქ უკვე ასეთი სიწითლე ეპარება ფოთოლს. ვერ აშრობ რა, ისეთი უნდა იყოს მზიფსხივი მიუწვდომელი და უნდა ნიავდებოდეს კარგად. ხო და მაშინ ძალიან დიდი ფართი გინდა, მაგრამ რომც გქონდეს ფართი, მაინც არა აქვს იგი რა ქვია, შედეგი. შეიძლება არ მოხდეს ხოლმე. დავაწყვეთ. დაწყობილი ქონდა ვშინჯეთ 2 ტონა, 50 თეთრი. მარტო დარჩევაზე უნდა და კიდევ არ არჩევენ, ვერ არჩევენ კარგად. მუშახელიც პრობლემაა. ხო, მუშახელიც დიდი პრობლემაა. პლუს ამას ძალიან ბევრი მეშოკი უნდა, მაქსიმუმ 5 კილო რო ჩატენვა სახლის პირობებში ერთ მეშოკში. ესეც დამატებითი ხარჯია. ხო და ამას მოჭრილი რო გაქვს, სადამ საწყობში შეზიდავ, სედაკში მიიტანო, ჯობია იქვე დაცლი. მართალია, მართალია. დაფნა არის ძალიან საინტერესო ბიზნესი. კი. აგრარული მიმართულებით ერთ-ერთი საინტერესო, მომგებიანი, შედარებით მარტივი არც ერთი საქმე არ არის. მარტივი თუ გიყვარს, მარტივია. შედარებით მარტივი არის. შედარებით მარტივი არის. აი ეს სიმარტივე. მოდი სიტყვა შეგაწყვეტიებ, დარგვაჟდება ცოტა ძვირი. აჰა. დარგვაჟდება ცოტა ძვირი. ნერგი და კაი ნერგი რო იყიდო 2 ლარი უნდა რა. ორე როგორი პრინციპი აქვს ახლა როგორ ღებულობ მოსავალს. ხო დარგავ ერთ ცალს. 2 წლის შემდეგ ამას დაახლოებით ღებულობ 2 მეტრომდე რა, თითქმის. და გადაჭრი 25 სანტიმეტრზე. გადაჭრი 25 სანტიმეტრზე, აქ პირველი მოსავალია რა, რამდენ ძირს დარგავ, იმდენს რაც შრომა გაქვს ჩადებული. სასუქი დაჭირდა თუ კულტივაცია დაჭირდა თუ შენი შრომა დაჭირდა, იმის საფასურს იღებს. ის პირველივე აჭრა. ეს რამდენ ხანში დარგიდან? 2 წლის თავზე. 2 წლის თავზე. ხო. ხარჯი გასწორებული გვაქვს. ხარჯი გასწორებულია. ყველა 2 წელიწადში დაახლოებით 5ჯერ აორმაგებს მოსავლიანობას. აჰა, ესეც 5ჯერ გავზარდეთ, ჩადებული ინვესტიცია ამოვიღეთ და კი, თუ კარგად მოჭრიო, თუ ლამაზად. კარგად მოჭრა რას ნიშნავს? კარგად მოჭრა რას ქვია, თქვა ახლა არის აგერ დიდი მცენარე. ხომაა დიდი. აგი ახლა შეგი რა ქვია, უნდა ამ ადგილს, შიშველ ადგილს ხო ვერ მიიტან ქარხანაში შეცვლილია. გადაჭრა უნდა აგერ. აგი აღარ უნდა დატოვო, ძირს უნდა მოჭრა, მიხდი? აჰა. ამას აქ რო გადაჭირდა, ჭირდება, ის დაბლა აღარ უნდა დატოვო, მოაცშილო, მოაშორო უნდა მცენარეს, ხო? აჰა. მოაშორო უნდა მცენარეს. რატო? იმიტომ რომ მომავალი წლისთვის უკეთესი მოსავალს მიიღებ. ესეც გავიგეთ მოჭრის საიდუმლო. შემდეგ რა არის გასათვალისწინებელი? გასათვალისწინებელი ძირითადად რიგთა შორის მანძილი არის ასევე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უნდა გათვალისწინებულია, რომ ხელის მოტო კულტივატორმა რო გაიაროს. თუ კი ახლა დიდ ტერიტორიაზე ირგვება, ცოტა დიდი ტექნიკით როცა უწევს გავლა, უფრო მეტი მანძილი ჭირდება და საშუალოდ 50-60 სანტიმეტრი რა მცენარეებს შორის. ამათშიც ახლა ბევრი აკლია, ზოგან გამოჭრილია. რიგი რომ მიდის, უნდა იყოს გადაერთიანებული. სიცოცხლის უნარიანობა და პროდუქტიულობა ამ ერთ ხეს რამდენი წელი აქვს? რამდენი ხანი შეგვიძლია ვამუშაოთ და მივიღოთ აქედან მოსავალი? ზუსტად ახლა წელს ვერ გეტყვი, რა ბებიაჩემი რო ჩამოვიდა და ბაბუაჩემი აბეზოში, იმ დროს დარგული ენერგია ახლაცაა დაახლოებით 70 წლის უკან. იგი რა ქვია. და სხვათა შორის რაც უფრო მეტი ხნისაა, უფრო მეტ მოსავალს იძლევა. ძალიან ბევრი გვაქვს დარგული და ძალიან ბევრი გვაქვს ჩავარდნა. ისეთ პერიოდებში ვგავდით, ისეთი მცენარეა წყლის მოძრაობა, თითქმის მთელი წლის მანძილზეა, ზამთარში თუ კი ცოტა სითბოა, ვეგეტაცია იგრძნობა, რომ აშკარად არის ასეთი გენი აქვს, რა ქვია და უნდა ეცადო ცოტა ცივი პერიოდი, როცა ნოემბერ-დეკემბერში. მანამდე გაამზადებ ნიადაგს, იამკებს და უკვე ნოემბერი, დეკემბერი რომ მოვა დარგავ, თითქმის 99%-ს გაახარებ თუ კარგ ნერქს ამოიღებ. ნერქს კიდევ როცა ახლა ჩემი გამოცდილებიდან რაც კი ვაკვირდები, ბევრი ნერგის მოტანასაც აზრი არ აქვს, თქვა სანერგეში რო იყიდო. თუ ფესვი გაუშრა, აზრი არ აქვს. აზრი აღარ აქვს. ფესვი თუ გაშრა, გამორიცხულია რომ გაახარო თუ არა, მაშინ სპეციალური უნდა მოამზადო წუნწუხი და მიწა და იგი რა ქვია და ცოტა ზედმეტი იგი არა ქვია. ყველაზე რთული ამბავი საწყის ეტაპზე ხო ამ ნერგის შერჩევა ნებისმიერ კულტურასთან. თუ თავიდან ნერგი სწორად ვერ შეარჩიე. ჩვენ წეგან კომპანია ლაურუსი ვახსენეთ. საუკეთესო ნერგები აქვენ, საუკეთესო სტანდარტული ნერგები აქვენ. თუ კი ვინმე სჭირდება და თითქმის მთელ რაიონში და ბევრი მაქვს იქედანაც მონაღები ჩემთვისაც და სხვისთვისაც. ის იქ ადგილზე მიდიხართ და არჩევთ თქვენ თვითონ ნერგს? თვითონ მიცემ შეკვეთას და ადგილზე დაგახვედრებენ რამდენიც გინდა, მაგრამ იმდენი არ უნდა მიცემ მათაც რომ ბევრი ხადი დაჭირდეს ნერგის მოთხრას, რომ გაშრეს. გასაგებია. პროფესიონალები არიან თან. კი, ლაურუსთან ჩვენ ორჯერ ვიყავით სტუმრად და კი, ძალიან მართლა, ძალიან საინტერესო მოსაუბრეც, კარგი საქმის მკეთებელი ადამიანიც. რო ჩავდივარ რეისში, დაახლოებით ნახევარი საათი უდაბეჭდე და ველაპარაკო, უფურღავ ტვირს და იფერავებს. თვითონაცთან ბევრ რაცხებს სწავლობს, ახლა რამდენი წელია დაფნის იმას იმოშვება, ყველა წელს ახალ რაღაცეებს. კი, აღმოჩენებს აკეთებს თვითონ. კი, აკეთებს და მე უკვე მზად ხვდება ჩათვალე რა, არ ჭირდება იმდენი. მზად მიდიხარ და მზად ცოდნას იღებთ, ხო იქედან. დაფნის მიმღები პუნქტები და გადამამუშავებელი საწარმოები, სადაც ყოფილვართ ხოლმე, ამაზე საუბრობენ, რომ რაღაც ფერმერებს აქვთ ეგეთი წარმოდგენა, რადგან ყინვა გამძლეა, ძლიერი მცენარეა, გონიათ რომ უნდა გააშენონ და შემდეგ მოვლა აღარ ჭირდება. ხო, მანდარინთანაც ხო ეგეთი მიდგომა აქვს ჩვენთან დასავლეთში, ეხლა მანდარინი ისხამს თავისით, მაგრამ ხო არ თვლიან საჭიროდ, რომ უნდა მოუარონ და ეს წლებთან ერთად შემდეგ რა თქმა უნდა აფუჭებს იმ პროდუქციის ხარისხს, ხო? დაფნაც ასეა, როგორც ამბობენ. თუ არ მაინც ჭირდება. მე პატრონემ რომც არ მოუაროს, თუ კი კარგად მოჭრი მცენარეს და კარგად დატოვებ ფორმირებულს, არ უნდა დაუტოვო რაც გჭირდება იმის გარდა, მე რაც გჭირდება იმის გარდა რაცა მცენარეს რაც არ ჭირდება იმასაც არ ვტოვებ, მიხდი? ყველაფერი უნდა მოიჭრას. ის ცუდი ხის ნაჭერისაცაა და ის პატარა ტოტიც რო რჩება არ უნდა დატოვო ზედ თუ არა ვეგეტაცია როცა იწყება პირველი ის იმას მიაქვს დატოვებული პატარა. ქვემოდან არ უნდა ქონდეს წინწკლები მცენარეს. ამას არ ახლა აგი ზამთრში განაფუჭებია, ბევრ სოფლებში არის სიმწვანე აღარ აქვს დაფნას. თქვათ შრომაში დაფნა მაქვს, ნახე საერთოდ ვერ წამოვიღეთ, ყვითელი იყო ფიზიკურად. ხო. ამას რა იწვევს? ალბათ ნიადაგი და კლიმატი. თავიდან როგორც უნდა მიდიოდეს, ამინც ჩვენ ვერ იმას ვიზამთ, რა ქვია, ვერ განვაგებთ, მაგრამ ნორმალური პირობებით როცა მიდის ტემპერატურა, ჩვენთან სულ ციცივები იყო აქამდე. რამოდენიმე დღე ისეთი სიცხე იყო, დაშოკა დაწვა. აგი კიდევ უძლებს, მაგრამ სანერგისთვის ძალიან იგი გაჩვენეთ მერე რა, დაახლოებით 40% დაწვა სანერგეში. ხო. ახალი აღმონაცენი ვაფშე ძალიან სანერგე ღია სივრცეში გაქვთ, ხო? ღია სივრცეში მაქვს. პატარა ჩემთვის რომ 2-3 ათასი ცალი მივიღო ყველა წელს. აქ იყო დაახლოებით 300, ჩემი დათესილი და გამოყვანილია დაახლოებით 8 წლის უკან. ნეკერჩხლები. ხო, 300 ზირზე მეტი იყო. დედას ვიცავარ თუ ერთი ცალიც გაყიდულიყო საერთოდ. ყველა დავაჩუქე, აგენის დასაჩუქებელია, ვიხვერწები წაიღეთ მეთქი აღარ მჭირდება აქ. ვა. რატომ მოთხოვნა არ არის? წაიღე, ძმა სამი წაიღე. მაგრამ ახლა არა მაგის პერიოდი. არა, აგი გაზაფხულზე არის, როგორი ასეთი ფერის და შემოდგომაზე გეგონება ცეცხლი ახლა წაგიდებული, რაღაც სხვანაირი ცეცხლის ფერი რო არის. ცეცხლის ფერია ხო. ძალიან ლამაზია. ბაგი აქვს დაფთის პლანტაციას, კაი ფეხი წამოგრა იცის მუჯგზე. ასე ყველგან თხილები იყო აქ. აი ზოგადად შემორჩა. ეს არის ჩვენი სანერგე. რა ხდება აქ? აგი არის ორწლიანი. ახლა წელს გახდება 2 წლის. როგორ გრძნობენ თავს და რა ჭირდებათ ამათ, ანუ სანერგესთან მუშაობის პროცესი როგორია? თავარია, რომ ბალახი საერთოდ ვარ ელემენტარულია, ასეც რო წამოვა ბალახი, სანამ ფეხს გაიკეთეს ბალახი მანამდე უნდა მოაცალო. ზრდა ფერხდება. ზრდა ფერხდება ძალიან. უკეთესია თუ ახლა როცა დიდ ტერიტორიაზე აკეთებ, გადახურო ბადით და ახალ რო ამოდის მას აღარ დაწვავს, აქ არ აღშხედა ეტყობოდა თუმცა ახალს ბევრს წვავს. დაახლოებით 40% იქით სანერგეში დამწვარია, ესეთი იგი იყო ტემპერატურა და ახლა აგვისტო რომ მოვა, მაშინ უკვე გინდა არ გინდა ბალახში უნდა დავტოვო რა. აა, რო იმან ხო, ცოტა და იმასნას რა ქვია, მირჩევნია რომ ცოტას დააყოვნოს მთლიანად გახმოვას. ეხლა აქ რამდენი ნერგი გვაქვს? არ პატარა მანძილზე დაახლოებით იქნება ერთი 500 ცალამდე ალბათ 600 და. ამას სარეალიზაციოდ ზრდით თუ თქვენი ბაღისთვის, ხო? შესავსე აგი არის ადგილზე დათესილი ბაღი საცდელად. ეს ბაღი და ის ბაღი წეღან რო ვიყავით არის 4 წლის უკან ორივე. და ის ხო შეატყვე როგორიცაა და დათესილმა ნარგაობის სიჭრელე იცი, ზოგი დიდია, ზოგი პატარაა, ზოგი ყვითელია, ზოგი მუქი მწვანეა. ახლა ამაში დაახლოებით 40% მაინც ჩასარგავია ნერგის. აგი გადაინაცვლებს, იქით გადასახლდება. და სამომავლოდ რას აპირებთ? სამომავლოდ ვაპირებთ ყოველ წელს დავაბატოთ ახალი დარგაობა. და გააფართოვოთ დაფნის პლანტაცია, ხო? 2 ჰექტარზე უკვე მომავალი წლისთვის ვიქნებით. ჰექტარამდე თითქმის ვარ წელს. 1 ჰექტრიდან რა მასალას ვიღებთ ნერგს? გააჩნია რამდენი წლისა. ახლა დასრული ბაღი როცაა 30-დან 50 ტონამდე ივარაღუდება. ეს 30-40 ტონას გულისხმობთ 1 კილოგრამს რო იბარებენ ორ ლარად. ეგეც თუ მაქედან კიდე უნდა არა, მასეც. თქვენი ანგარიშეთ ეგ 30-40 ტონა გაამრავლეთ ორ ლარზე და როგორი ბიზნესია? ბევრი ხანია გამრავლებული მაქვს. ვამრავლებ მაგას ხან ლარ და 70-ზე აღარ. ვახ, რა კარგია. წელს რაც მაქვს, იგი რა ქვია, დარგული. რაც მაქვს დარგული, იმ რაოდენობის 30% ავჭერით დაახლოებით, აქ რაც ჩანაა. ტონა 200 იყო, 2400 ლარი გადავიდა. 2400 ლარი გაქარხდი და ფხედით მოვდიო. ვახ, რა კარგია. თან ორ ლარზე ადვილი გადასააგარჩებელია. ორ ლარზე. იმედია არ დააკლდება რა. არა. დამრგვალდება და ზემოთ წავა. მოთხოვნა რაც უფრო მეტია, ფასიც იზრდება შესაბამისად. ასე რომ მოკლედ, კაი ბიზნესია ხალხნო. ცოტა დარგვაჟდება ძვირი ნერგი, თორე შემდეგ არც იმდენი მოსავლელია და არც ისეთი შეწამლა არ უნდა რაც თავარია. თუ ორგანულ სასუქს შეიტან, ძალიან ისეთ შედეგს იძლევა, ვთქვათ, ერთ წელიწადში რომ უნდა, ორ წელიწადში რომ უნდა გეიზარდოს, ერთ წელში მიიღებ იმ მოსავალს, იმას რა ქვია რაოდენობას. წელს 16 შევიტანე სასუქი მიწის ანალიზი მაგ განაკეთები და რაც აკლია იმის მიხედვით, აი გვაქვს ოზურგეთში ლაბორატორია და ზუსტად გეუბნებათ რა უნდა შეიტანო. მოკლედ მე რო გიყურებთ თქვენ უკვე თქვენი ამ გამოცდილებებით უკვე დაფნას შაკიდეთ ხელი და ამას აპირებთ რომ ეს საქმე ბოლომდე მიიყვანოთ, გააფართოვოთ თქვენი მეურნეობა, პლანტაციები და სამომავლოდ ალბათ თქვენთან მოვალთ როგორც დაფნის ერთ-ერთ უმსხვილეს წარმოებელთან დასავლეთ საქართველოში. მოგვეცით მაგისი პირობა გვჯერა თქვენი. ჩვენთან ძალიან მცირე მიწიანობაა. ფიზიკურად ერთიანი ფართობი, ახლა ყველა ფართობი მაქვს 3 ჰექტარამდე, მაგრამ ერთად რაცაა შეღობილი, ახლა რომ ვამზადებთ დაფნის დასარგავად ჰექტარი და 2000-ია. მცირე მიწიანობა. რელიეფიც ისეთია, ცოტა ხო პირველ წელს კაია თუ დაამუშავებ და ღრმად გადააბრუნებ მიწას, რომ ადვილად გაიდგამს ფესს და ფიზიკურად ვერ ვახერხებ ტექნიკის შეყვანას. მესმის. ახლა ცოტა ისეთ ვაკე იმაზე რომ ვცხოვრობდე, ალბათ გაცილებით მეტი მექნებოდა. აქ ბევრად უფრო მეტი სამუშაოა. ნუ სამაგეროთ ისეთ ადგილას ცხოვრობთ. კი. და ისეთი ის სამოთხე გაქვთ აქ მოწყობილი, რომ რა ვიცი. მომავალ წელს სავარაუდოდ კი არა 100%-ით უნდა იყოს აქ კოტეჯები განთავსებული. და მერე უკვე აგროტურიზმის გასაშუქებლად მოვალთ თქვენთან. მე ძალიან მიყვარს თქვენნაირი ხალხი, თქვენნაირი ადამიანები. ჩვენც მიყვარხართ და გიყურებთ, ყოველთვის გიყურებთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. გულწრფელად მინდა წარმატებები გისურვოთ, მინდა თქვენთან ბევრჯერ მოვიდე კიდევ და რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ ჩვენი გადაცემის მეგობარი ხართ და აი მაყურებლის ამპლუიდან უკვე რესპონდენტის ამპლუაში გაგიცანით დღეს. გულით გულშემატკივრობთ, თქვენ სიახლეებს დაველოდებით და აბა თქვენც წარმატებები. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. გაიხარეთ.